ძალიან კარგია მომოებთან ურთიერთობა, ცდილობენ ისინი ყველანაირად, რომ კარგი მომშულები აქვს არ უნდა. ძალიან კარგია, როცა გაკვეთილზე შემოდიან, ჩვენი მეც და ჩემი კლასელები დიდი სიხარულით ხვდებით და რა თქმა უნდა ისინი ძალიან დიდი სიხარულით გვიღებენ. და რავი, ძალიან კარგია. აქაც ამოვდივართ ხოლმე ხანდახან, მომოებს ვეხმარებით ხოლმე სრულმა საქმეებში და რა ვიცი, ძალიან კარგია. ძალიან კარგია მომოებთან მეგობრობა. ისინი როდესაც ჩამოდიან სკოლას, ჩვენ ძალიან თბილად ვიღებთ მომავებს. ჩვენ როდესაც ჩამოდიან, ძალიან გვეხარია, რომ ისინი მოდიან და უნდა გვასწავლონ. მომავები გვასწავლიან ინგლისურს, რუსულს და ყველაზე მაგრად მიყვარს ინგლისური.